ყველა თავისი პრობლემებია. საკრებულოში სალხიზის მსასხელეთ წეფება და მე რა ვიცი რა უნდა გავაკეთო საკრებულოში. ანუ გაქვთ ინფორმაცია საკრებულოს ტომებზე, ან იღებთ რა გადაწყვეტილებებს იღებენ ისინი ამის შესახებ ინფორმაციას? ტელევიზიით როცა შუქდება მაშინ მე სხვა ინფორმაციას არ დავუნდა. ახლა მაგის დრომი ერთი და არ ამას. მიიჭერს ოჯახი, პატარებია რაღაც. თქვენ თვითონ თუ ესწრებით ესე საკრებულოს ხდომებს, თუ გაქვთ სურვილი? არა. სურვილი თუ გაქვთ რა დაესწრო? როცა არის ეს ესე ინფორმაცია თუ გაქვთ როდის იმართება სტრომები? ახლა მე მაქს ინფორმაცია და ვიცი რომ თავისუფალია, მინდა შევადე ელექტრო დაესწრო. მაგრამ თქვენ თუ დასწრები ხართ იმ მაგალითად? არა, დავწრები. და რატომ ინფორმაცია არა გაქვთ? არა, просто ეხლა და გმობის გამო ჩემი მე ვესწრები ბედია იეჰოვას საკრებულოს სწორებს. ვინ მათავ სოფლიოს დღეს რომ ამდენი უბედურებები ხდება? მე ვარ იეჰოვას მოწმე. გარდა ამისა მე არაფერს არ ვესწრები. ვესწრები მხოლოდ იეჰოვას მეფის კრებას. ვიცი არ მინდა რომ მივიღო მონაწილეობა, რავი რომ მივიღო რა რა იქნება? კარგი რამე იქნება რა ვიცი. არ დავესწრები. რატომ? რატომ არ ვამს? სურვილი არ ამას. რატომ არ გაქვს სურვილი? ავი ჩემი როგორ რამე მაინც აზრი არ ექნება. მაინც როგორ არ გავითვალისწინებენ ჩემ რატომს? თუ იღებთ როდის წარდება სკოლები ამას? და როდის არის? მე არ ვიცი მაგალი. არ დავიცი, არავინ მეცახეთ როგორ მივიდი. ქვეყდება ბატონო ეს დღის წესრიგი, ქვეყდება Facebook-ის საშუალებით. მე არ ყოფილვარ, არამერ მეძახეთ რა ვქნა. შემოდებით მივიღე მონაწილეობას. სად უნდა გამოქვეყნდეს თქვენ რომ მიიღოთ მონაწილეობა? საიდან უნდა მიიღოთ ინფორმაცია? სად უფრო აჯობებს? ტელევიზორში უნდა იყოს. ტელევიზორში რა ამდან სადზე ხდება ეს? შემოდებით მივიღე, აკაპის ხორები ვარ. შემოდებით მივიღე. მადლობა. ანუ წდომა არ გაქვთ ფეისბუქზე? წდომა არა მაქვს. ერთხელ მიცხრა და მე როცა იქნება საჭირო ყოველთვის დავესწრებ. კი, ახლა ვაკუმი არ არის, ინფორმაციის ვაკუმი. თუ ეს გაინტერესებს ფეისბუქზე არის, ამას მეტნაკლებად ვიგებ. არა, ჩემთვის არ საგანძლებელი ვარ ახლა. არ გაინტერესებთ არ? აგონალ მაინტერესებს, მაგრამ არ ხედავ არაფერს. საკრებულოს რატომ არ ესწრებთ? იცით როდის სტარტდება, როგორ სტარტ? კი, როგორ არა, ვიცი. საიდან იგებთ ხოლმე? საიდან და ვიგებთ საკრებულოს ორგანიზგან. პროგრამ საერთო მე თვითონ დემოდადი ვიყავ, მუდმივი კომისიის საშუალებით ვიყავ, ინფრასტრუქტურის საშუალებით ვარ. ახლა არავის არ ესწრები, მე არავის არ ვაკეთებ. დიახ, რატომ? რატომ და იმიტომ რომ შეიძლება და პენსიონერი ვარ. მეორე არა კარაფიზია. იგი ევროპა უფრო დაიმკვიდრა, ვიდრე შესაძლებელი დაემანდა ჩვენ გასაკეთებელ ხარჯზე. ჩვენ ხარჯზე არა, ადგილებში სამოგვიში და ტოლილები ვარ და აქ ვინ როგორ მუშაობს ეს ჩვენი საქმე არა. ვინ დაგასწრებს? ვინ გეტყვის ან და როდის აქ დამაც ხდომები? Facebook-ით ქვეყნდება როდის არის ხდომები. ზოგიერ სულ არა ეს Facebook. თქვენი აზრით როგორ უნდა ქვეყნდებოდეს? რა არის თქვენთვის კარგი? როგორ მიიღებდით ამ ინფორმაციას საიდან? გამჭვირვალე უნდა იყოს ყველაფერი, კაცო, რა ვიცი მე. ყველაფერი უნდა იყოს გამჭვირვალე, იმიტომ რომ ხელისუფლებაში რომ მოდიოდნენ, ამბობდნენ რომ ყველაფერი იქნება ღია, გამჭვირვალე და ყველაფერი ეცოდინება ხალხსო. რა იცის ხალხმა? არაფერი. საკრებულოს თავმჯდომარე მოქალაქეებს მოგმართავთ რომ მოდითო. თქვენ საიდან გინდათ რომ მიიღოთ ინფორმაცია როდის სტარტდება? ა ტელევიზორი თქვან ან რაღაცა, რა ვიცი. არ დასრულებია საერთო, ნიბედი საცხოვრე და ისიც არ შემისრულეს. ა არ გადახურეთ ჩემს მარტვინს გარელ სადა ამაზე და დაგეხურეთ. ჩვენ ახლა ცალკე გამოვყევით რაიონდან ცალკე რა ქალაქებად. ქალაქში რა გაგვაჩნია რა. ქალაქისათვის ვინ მიაკუთ ამას ვინ? ეს უნდა უთხარით ეს. ვინ მიაკუთა? კომბინატი არა, ფაიფური არა, საკოსურა, ყურკარაკი არა, ჩაიფა არაფერი გაგვაჩნია. მაცხოვარი გავხადეს, მაცხოვარი. ერთავრობა სამინე. სამივეს გეტყვის აღარა თუ კიდე მომკალის. ხელ მეზარდომი მაშინ იქნება, როცა გამეგება მე რა ხდება იქ. მე არ ვიცი რა ხდება და როგორ ვიმჟელო ახლა.